ეს ალაგი რომ მოდიოდა, გეგონება რაღაცა მიწარო ინძრევა, ისეთი ხმა რო აქვს დიდი, მოძა უუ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 
მოდის. მაგრამ აქ გაჩერება ძალიან ძნელი იყო. გამაწყუში მდებარე მთის ფერდობზე, სადაც ათობით სახლი დგას, მეწყერი რამდენიმე თვის წინ გააქტიურდა. მთის წვერზე 5-მეტრიანი ნაპრალები გაჩნდა. როგორც სოფელში ამბობენ, მიმდებარე ტერიტორიაზე 5 სახლი უკვე დაინგრა. ათობით სახლი კი ადგილობრივებისთვის საცხოვრებლად საშიშია. Semudan დაიწყო გრევა, 4 თვის წინ მოხდა ეს მიწა წამოვიდა და დაანგრია ეს სახლი. ერთი ჩვენ ზემოდან. ხო და ახლა ჩვენ ვართ მაგ საშიშროებაში. დალილა ბაძის მსგავსად მეწყერის გამო სახლი ენგრევათ ბალახაძეებსაც. ცირა ბალახაძე ამბობს, რომ მათი სახლი ორ ნაწილად იყოფა. წასასვლელი კი არსად აქვთ. წინ მოდის და ეს კიბის სასასვლელი რომელიც არის, ხო, ეს იაქეთ. აი როგორ იშლება, როგორც ასეთი ვიტი. ასეთი სიტუაცია არის. აი დღითი დღე ეთყობა ჩემო. ეთყობა ძალიან. თუ წვიმა მოვიდა, აი დიდი თოვლობა ძალიან საშიშია. ძალიან. ო აი თვითონ დავიწმი ხო სოველი მიწა ისედაც მოცოცავი მიწა და ის სისველი უფრო მეტად აჩქარებს. აწყურში მეწყერი პირველად 2012 წელს გააქტიურდა. ამ დროს საცხოვრებლის გარეშე 10 ოჯახი დარჩა. აქედან 4 სახელმწიფომ ბინა უყიდა, 6 კი ქირით გაიყვანა. ბინის ქირის თანხას ახალციხის მერია იხდის, თუმცა წელს მეორე ფერდობზე გააქტიურებული მეწყერის გამო საცხოვრებლის გარეშე დარჩენა კიდევ არაერთ მოსახლეს ელოდება. თვითმართველობაში დახმარების თხოვნით 13 ოჯახმა მიმართა. ჩვენ რაც შეგვიძლია და ამ კუთხით მოხდება, იმ კუთხით, სოციალურ კუთხით დახმარება და სახელმწიფოც ასევე უკვე აქვს კიდევ უკვე დამატებით ეს ბრძანებულება და ეს შესყიდვა ჯერ არ არის დასრულებული, აქედან გამომდინარე ორმხრივი აქტიურობით შესაძლებელია რომ ჩვენ მოახერხოთ და მათ ეს ბინითუზრუნველყოფის პრობლემა მაინც რაღაცნაირად რომ გადავწყვიტოთ, იმიტომ რომ არის სახელმწიფო 25000 ლარს საძლევს. ჩვენს გარკვეულწილად შეგვიძლია რაღაცა გარკვეულ თანდაფინანსებით მოვეხმაროთ ამ ოჯახებს. გურა მელიქიძე ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც ხელისუფლებამ დაზარალებულებისთვის აწყურში ბინების ყიდვა დაიწყო, აქ ბინების ფასი გაიზარდა. ამიტომ მეწყერისგან დაზარალებულებს ყიდვა გაუჭირდათ. კიდევ რამდენი ოჯახი დარჩება ღიაცის ქვეშ მეწყერის გააქტიურების გამო უცნობია. 2019 წლის ბიუჯეტში კი აწყურის მეწყერით დაზარალებულთა დასახმარებლად გათვალისწინებული მხოლოდ 18000 ლარია. Thank you.